მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ძალიან ბევრი შეტყობინება შემომდის დასაქმების ვაკანსიასთან დაკავშირებით და მე ყველას, რა თქმა უნდა, ვერ გწვდებით, რომ ყველას გაგესაუბროთ. ეხლა მინდა მოკლედ აგიხსნათ ამ კომპანიის შესახებ. ჯერ კითხვა ჩემგან, გსურთ დამატებითი შემოსავალი ან ძირითადი შემოსავალი ხელფასი დოლარში და ისიც მზარდი? გსურთ გააკეთოთ სიკეთე, გასცეთ რეკომენდაცია და მე ვთანხმებით, რომ ალბათ ყველას გსურთ, რომ თუნდაც რამოდენიმე ადამიანი გააბედნიეროთ. მე მაგალითად ძალიან მიხარია, როდესაც ჩემგან გაღებული რაღაც, ასე ვთქვათ, დაეხმარება ადამიანს წაადგება მის ფინანსურ მდგომარეობას თუ ჯანმრთელობას. მე ვარ უფრო ბედნიერი. ასე რომ კომპანია LiveGood-ი გაძლევთ ამის 100%-იან შანსს და შესაძლებლობას, რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან. თქვენ მხოლოდ და მხოლოდ გევალებათ რეკომენდაციის გაცემა. არ გახლავთ ქსელური ეს კომპანია, ხაზგასმით აღვნიშნავ, არ გახლავთ ქსელური. ეს არის კლუბური სისტემის ამაზონის მსგავსი, მაგრამ ბევრად უკეთესი. რადგან ამაზონი თავის მომხმარებლებს ერთ ცენტსაც არ უზიარებს, მაგრამ კომპანია LiveGood-ი 80%-ს უწილადებს თავის პარტნიორებს. ასე რომ თქვენს მოვალეობაში შედის, ჩემო ძვირფასებო, მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაციის გაცემა ამ უნიკალური, ბუმბერაზი, ლეგენდარული მსოფლიო დონის კომპანია LiveGood-ის შესახებ. სიკეთე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ უნდა გასცეთ აკეთოთ და ამ სიკეთის კეთებაში უფრო მეტიც კომპანია თქვენ თითოეულ მოწვეულ ადამიანზე გიხდით 25 დოლარს. ეს არ მოგესმათ. თქვენ შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად ონლაინ ბიზნესი აწარმოოთ და თანაც საშვილიშვილო ბიზნესი. რადგან გითხარით, რომ ეს არ გახლავთ ქსელური, ეს არის 21 საუკუნის მსოფლიო მოვლენა, მეგაკომპანია. თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ბიზნეს ფორუმის საიტზე, სადაც სისტემატიურად ტარდება რეიტინგები კომპანიებს შორის, ტოპ კომპანიებს შორის, ესეც ხაზგასმით მინდა ავღნიშნო, არა ისეთ კომპანიებში, ტოპ კომპანიებს შორის და კომპანია LiveGood-ი გახლავთ პირველ ადგილზე, ართმობს პირველობას. მსგავსი კომპანია დედამიწის ზურგზე არ არსებობს. ეს არის ლეგენდა და მოვლენა. მე ჩემს პრეზენტაციაზე ყოველთვის ამას ვამბობ. რეალურ ზღაპარში ვარ. კომპანია, რომელიც 232 ქვეყანაში ოპერირებს, სულ რაღაც 3 წლის არის ეს კომპანია და 7000-ზე მეტი მილიონერი ყავს და 3 ა პლუსი აქვს მინიჭებული, რაც ნიშნავს, რომ ეს არის ყველაზე სანდო კომპანია. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, მე ვიდეოს ბოლოს დავტოვებ აუცილებლად ტელეგრამის ჩათის ლინკს, სადაც ჩვენ გვაქვს პრეზენტაციები ორშაბათი, პარასკევი, საქართველოს დროით 21 საათზე, გეპატიჟებით გულთბილად და მიყევით ინსტრუქციას, რაც იმ ტექსტში იქნება მოცემული. აუცილებლად მოდერატორს უპასუხეთ, რომ მოგიწვიეთ მე, ციცი ბეჟუაშვილმა, რომ შეძლოთ ჩატში შემოსვლა, დამატება დაგამატოთ მოდერატორმა, რათა თქვენ შეძლოთ პრეზენტაციებზე დასწრება. ასე რომ, თუ გსურს წარმატება, როგორც ბიზნეს კუთხით, ასევე ჯანმრთელობით, რადგან აქ ჯერჯერობით არის კოსმეტიკა, ჯერჯერობით და არის ბიოდანამატები, რომელმაც უამრავ ადამიანს დაუბრუნდა სიცოცხლე და უამრავი ადამიანი, უამრავი ოჯახები გააბედნიერა ამ კომპანიამ, მათ შორის ვარ მეც. ერთ ფაქტორს დავასახელებ, რომ ამ პროდუქტებმა საქართველოში მყოფი ავთვისებიანი მეოთხე სტადიის აგრესიული სიმსივნიანი მამაკაცი საერთოდ განკურნა. ეს არ მოგესმათ, ეს რეალობა არის. ასევე დაამარცხა დიაბეტი, ფსორიაზი, წნევები, სახსრები, გულსის საღრთვა პრობლემები, ამაზე უკვე აღარ არის საუბარი. მე ჩამოვთვალე ცოტა რთული დაავადებები. დიაბეტის, რომელსაც მედიცინა ამბობს, რომ შენ მთელი ცხოვრება უნდა მიიღო კლასიკური მედიცინა და ასევე გეკრძალება უამრავი საკვები, აი ამ ამერიკელმა მედიცინის მეცნიერებათა დოქტორმა რაიან გუტკინმა ეს სტერეოტიპი დაამარცხა. ასე რომ გილოცავთ ყველას,. გილოცავთ ამ კომპანიის შესახებ, ვინც მიიღეთ ინფორმაცია, ვინც უკვე დარეგისტრირებულები ხართ და ვინც უახლოეს პერიოდში დარეგისტრირდებით. ყველას გილოცავთ და ყველა მინდა აბსოლუტურად იყოს ამ კომპანიაში, რადგან აქ არის ფინანსური თავისუფლება, აქ არის ჯანმრთელობა. რა თქმა უნდა, კომპანიის დამაარსებელმა აღნიშნა, რომ ცოტაც მაცალეთ და ჩიტის რძე არ ეკლდება. ანუ აქ შემოდის ტურიზმი, იურიდიული მომსახურება, ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, ტექნიკა. ავტომობილებზეც არის საუბარი, ყველაფერი, რა თქმა უნდა, 75%-იანი ფასდაკლებით იქნება, ჩემო ძვირფასებო. ასე რომ თქვენ იძენთ საოცარ, საშვილიშვილო ონლაინ ბიზნესს და აკეთებთ სიკეთეს, უტოვებთ თქვენს მომავალ თაობას საუკეთესო ბიზნესს. გისურვებთ წარმატებებს და დეტალებზე დამეკონტაქტეთ პირადში.